მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდით ახალი ვიდეოთი და როგორც გუშინ შევთანხმდით, დღეს იქნებოდა არხზე TikTok რეაქციები ჩემი გამომწერების მიერ დადებულ ვიდეოებზე და ყველა ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო თანადგომისთვის, გვერდში დგომისთვის და ასეთი მაგარი სიტყვებისთვის, რასაც თქვენ კომენტარებში მიწერთ. უღრმესი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ და თქვენ გვერდში ვარ გულით. ამ ვიდეოზე მოვხვდოთ 1000 ლაიქი. რაღაც ლაიქებში ვართ ძალიან მაგარ ხოცე რა. აი, არ ველოდებოდი ოღონდ მართლა იმდენად მაგრად გვაქვს ლაიქების ამბავი. ესე იგი, Roblox-ის ვიდეოზე დავდეთ 1300 ლაიქი, დაბრუნების ვიდეოზე 852 ლაიქი. რავი, გამეხარდებით თუ გადახვალთ ძველ ვიდეოებზე. ძველ ვიდეოებზე რა, ანუ ახალდადებულ ვიდეოებზე რაც დავდე რა. და ლაიქეთ, გადმოდით და ესეც და ლაიქეთ. ანუ მოხოთ ლაიქები მაგის თქმა მინდა. დავიწყოთ რეაქციები და აღწერა შექმნა ინსტაგრამი, თუ ჩემთან კომუნიკაცია გინდათ ესა ის არავე რომ გაცნობა. ო, შეგეძლოთ ინსტაგრამზე მომწეროთ. და აი ამ სათვალეს არ ვიცი რა უყო. ერთხელ რა უსათვალეს გაშეც უნდა გადავიღო ვიდეო რა უეჭველი თო შემოწუხა უკვე ამ სათვალემ რა და იმის გამო რომ თქვენ ვერ მცნობთ მე სათვალით ვარ. ან სათვალეს რო ვიხსნი, ვაფშე სხვა ტიპი ვიჩიტები თქვენი თქმის არ იყოს. დავიწყოთ. ეს არის Gogs-ის edit-ი, აბა წავიდა. მოგესალმებით. აუ, ხმა იმედია კარგად არის და, მაგრამ მოდი აუწევ. მოგესალმებით. მე კომრები. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია MelFlyHope, ხშე მოგთავაზებთ ცებულოს gameplay-ს, Smurf-ებთან ერთად, Smurf-ებთან. მოგობრებო, ჩემი სახელია MelFlyHope, ხშე მოგთავაზებთ Roblox-ის gameplay-ის ვიდეოს. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია MelFlyHope, ხშე მოგთავაზებთ Roblox-ის gameplay-ის ვიდეოს. აქ გამოწერეს ხმა იყო ბოლოში, არხს რო იწერდნენ ხოლმე notification-ი რო واردებოდა ხოლმე. ხო, მახსოვს ეს პერიოდი რა, პრინციპში აქ მგონი აბიტურიენტი ვიყავი და უნივერსიტეტში ვაბარებდი, აქაც ანალოგიური პერიოდი იყო და აი აქ უკვე უნივერსიტეტში ჩაბარებული მქონდა და აქ უკვე მოდიოდი უკვე ასაკში რა. კაი, შემდეგ. კაი, კაი ედიტი იყო ძალიან, ძალიან მომეწონა და საკმაოდ გავარდა სხვათა შორის 836 ლაიქი. გადადით გამოიწერეთ ბიჭების TikTok-ები, მეგობრებო, აუცილებლად. საუბარი და აუ, ბოჭა. არც ამაზე და არც ფოლარზე და მოკლედ დაგიბრუნდით ოფიციალურად. მაგარი მოსუქებული ვარ რა. ძალიან მაგარი სიახლით. ხო, მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ჰაიდესიკით. მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით Roblox-ის ვიდეოთი. კარგა ხანია ჩვენს არხზე Roblox-ზე აღწერებული ამ კონკრეტულად Roblox-ის არხზე. საუბარი და მოგესალმებით ბატონებო და რა. დაგებრუნდით. უჩა ძალიან ბევრი მიწერს კომენტარებში, უჩა გაჩნდება. დამელოდეთ ერთი წამა. ანუ უნდა მეჩვენებინა რა, რო არ მეჩვენებინა ისე არ გამოდიოდა რა. ამას უყურეთ რამხელა რაღაცა ჩამოვიღე იმის გამო, რომ უჩა დამეფარა თავზე. დიახ, დიახ, დიახ. რაღაცა შკაფიდან ჩამოვიღე დიდი უშველებელი. აი, უჩა ჩამოვიღეთ, ჩამოვიღეთ, რა მოვაყოლეთ ახლა. ჩამოვიდა უჩა შკაფიდან და აი ეს მაისური თუ გახსოვთ Roblox-ში ის. მოდი ერთუ და აი ამ მაისურს ეს ჩავიცვამ და просто მაინტერესებს როგორ მაგ ტანზე რა. ერთი წამი ბოდიშით რა, ეხა თქვენ TikTok-ებს ამ მომენტში როგორ უყურებთ. დამელოდე ერთი წამი. აუ გადააობთ მაუ, ძალიან მოტკეცილი მაქ, აი ძალიან. თან წონაშიც მომატებული ვარ მეგობრებო, ვარჯიში დავიწყე და შეხედე, იმენა მოტკეცილი მაქტო. იმენა მოტკეცილი. ტანზე შევხედით რა, აი იმენა მაზის. აი მე არ გავგიშდი, მე ეს მიკროფონი ეხარება. არ გავგიშდი ამას შეხედეთ. კონც შეხედეთ ჩემ. უყურე. ვაიმე, ეს რა არის ბიჭო? ამას შეხედეთ. ჩემი, აი ამ მაისურში ვბანაობდი. ეს რა მოტკეცილია. ჯერ ამას არ ჩავიცომ აღარასდროს, ანუ რავი, ქუჩაში რო ესე გავიარო, ვიღაც რაღაც იფიქრებს. რა მოტკეც, ბარ მოტკეცილი სიცხო არ ჩავიცო რა ბია. გოგოები რო იცვამ ხოლმე მოტკეცილი შარვალს. სლიპინა შარვალი რო არ თუ ის. კაროჩი, სიგიჟი, ამი ამის ჩამცმელი აღარა ვარ, მაგრამ ამას შეხედით, ამას შეხედით. არო, ძალიან მასკდება ტანზე. აღარ ჩავიცვამ ეხა ამას იასნა. აუ, შეიძლება გავათამაშო კიდევაც რა. დამეწერეთ კომენტარებში და ეს თავზე რომ ეხენ არ დამიფარებია, ვაიმე. კაი, სიო, ეგ არის და გავაგზავნოთ ეხა ჩვენს გამომწერებს, რომ არ ეწყინოთ. ესე. აუ, იმედია ყველას მოთაგული გყავართ რა, ვინც მომთაგან კომენტარებში ან ვიდეოზე იმათ ვიდეოებს უყურებთ რა მეტი რა გავაკეთოთ ახლა. ვინც არ მოგფთაგა და პროსტა დადო ფიზიკად ესე ვერ მოგაგნებთ რა. აი წავიდა აბა. ხო, ნუ აი ახლა ამ პერიოდს რა შეხებ? ძალიან კაი ედიტი არის, მომეწონა ბუთხუზ.
მადლობა შენ ამ ედიტისთვის და ყველა ვინც ადო ეს ვიდეოები ყველას უხმას მადლობა. Ну, махсос რა ეხა ეს პერიოდი. ამ პერიოდში გონი Roblox-ი გაითიშა თუ რაღაცა მსგავსი იყო. ხო, აი აქ იმებს ვაკეთებთ ამ Hope-ამ თქواس. Ну, махсос რა კაროჩ ეს პერიოდი რა. კაი პერიოდი იყო. მოგესალმებით, მეგობრებო. სადამ. მოკლედ, დაგი მომდი ტოპიკზე რა. ჩემსაკლია მეგობრებო. აი ეს გოსო და დიქტირა. ხელია MelFlyHope და დღეს შემოგთავაზებთ ძალიან მაგარი ოპენინგს დღეს. ნუ არა, ნუ ხოძე ვიყავ, ფორმაში ვიყავ. ნუ ხა რატო არ ვიქნებოდი რა თავისუფალი დრო მქონდა იცოცხლე. კაი, კაი იდითია, მომეწონა, მომეწონა გაბო. ნუ სულ ერთი სტილით იწება ყველა რა. აუ ეს სიმღერა ძალიან მაგრად მომწონს, რა გავაკეთო რა. აუ ეს დროც მახსოვს, ეს დროც მახსოვს, პანდას თეთრად ვიღებდი, მგონი აქ ვიდეოს. აუ რა პატარა ვარ ჩემი. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია MelFlyHope და შემოგთავაზებთ ზაფხულის ვიდეოს. ახლა მოგყვებით, ვაფშე სხვა ტიპი ვიყავი, ვაფშე სხვა ტიპი ვიყავი. თუმცა და ამ მომენტში ვიდეოს ვიღებთ კომპიუტერსთან და ემილისთან ერთად მესამე ვიდეოს. ვანძელებ ფენს ანა პროფენგა სერვერიდან ჩატარდი. აი მეცრემლები წამომივა, ეხა რა მაგარი დრო იყო, ბიჭო, რა მაგარი დრო იყო. აი ეგ ფაქტი მაგიჟებს რა მართლა, ყველაფერს გეფიცები. აი რა მაგა რა მაგრა ვერთობოდით რა. აი каранტინის პერიოდშიც კოვიდი რო იყო, აი რა მაგრა ვერთობოდით, სულ რაღაცა ჩალენჯობდით კომუნიკაცია რაღაცა ეს. რა ვიცი რა და კომენტარებში დამიწერ მე ახლა გადავიტანე რატი კოვიდი და რაღაცებს რომ აუ გიჟდები პროსტა რა დრო იყო. აი ვაფშე არანაირი პრობლემა, არანაირი ფინანსური ვალდებულება, იმენა მაგარი დრო იყო ძმაო რა, მართლა მაგარი რა. ეგ არის ახალ ყასაკი იმატებს და მერე ვალდებულებების იმატებს რა. ხო, ისარავით მეგობრებო, ჩემს სახელია MelFlyHope. მოკლედ, დაგიბრუნდით ოფიციალურად და დაგიბრუნდით ამ ძალიან მაგარი სიახლით. მეც გვერდში ვარ. უკვე და ორივე არცა შეუძლებელი ობიექტია. ნუ Roblox-ის სახსერო სამბურ ვიდეო დაიდება მაგისტრებას მაგასთან. ამ ვაფშე არავინ არ ხოს გარშემო. ისარავით მეგობრებო, ჩემს სახელია MelFlyHope. დღეს შემოგთავაზებთ Roblox-ის ახალ ვიდეოს. იასნა, ბიჭო, იასნა, ბიჭო, არ გამოგიყვე. ვაუ! ოი, მახსოვს ეს ვიდეო, მახსოვს. მალადიჩო. ბიჭო, რა თქმა უნდა, ვიცი, ხო მაგრა უთამაშე, ხო გაასურა რა. მაგრამ ამაზე მაგრა რო ვითამაში, წინასე და როერ ჩხუსი მაგრა მიწეხოს რა. არა, უკეთესი შეიძლება. უკეთეს აი ეს არა. ჰო, ჰო, ეს მახსოვს. აგ რაღაც სასწაულები ვქენ ამის წინა ვიდეოში და მგონი ვერ ჩაუსვე ეგ ნაწილი რა. ხო და ეს ვიდეო ძალიან მაგარი მომეწონა. მართლა მაგარია გიორგი საგულძმა. მართლა ძალიან მაგარი ედიტი არის. გამოხმაურებაც ძალიან მაგარი აქვს ამ ვიდეოზე. საგულ მართლა მაგარი ედიტი არის, მაგრად მომეწონა. გულწრფელად გეუბნები რა. ეს პერიოდიც ვაფშე ვაიმე ივენთი რო იყო. ბიჭო, აი ეგ არ დამავიწყდება. 1800 მაყურებელი მყავდა ლაივში. და 3-4 წლის წინ ჯეილის ივენთი რო იყო 1800, ანუ Roblox-ის კონტენტზე 1800, აი იმენა Roblox-ის კონტენტზე არ ხსე, სადაც Roblox-ის მეტი არაფერი არ იდებოდა, საერთოდ არაფერი. ძალიან ამაყივარ. უი, კაკრას ეს მაცვია და ეხა უყურეთ. დააკვირდით. ამ ვიდეოში როგორ მაგ, ანუ იმენა იმ ვიდეოში რა 3 წლის წინანდელ ვიდეოში დააკვირდით, მაგასაც ამოძრო უყურეთ. როგორ ამაგ, ანუ ბანაობში გნით ჩაოლებრივად და აი ეხა მაგ იმენა ჩატკეცილი. ანუ რო არ ჩაიცმევა რა. ისა გარდა მიწერა და კომენტარებში დაიკელიო და კარგად გექნებაო და ძალიან გკითხოთ არ გინდა თეგეთები, მადლობა. ამბეთ მეცნა. ჯეილის ახალ ვიდეოს. იასნა. ხო, ნუ არა, ძალიან მაგარი დიდია, ძალიან მაგარია და აბა შემდეგი. ხო, ეს ნუ საუნდი იყო და წერია ესეთი რაღაცა რა, თან მუსიკასაც ჩავთავ რა. ვარ რატე დიდი ხანია გიყურებ, ვიცი გამოსტელი ხარ და ჩემი რჩევა არ გჭირდება, მაგრამ გიჭირავ Roblox-ში PS99-ის თამაში დაიწყო ასევე Blox Ruit-ის ეს ორი თამაშარი გავრცელებული ძალიან და აქ დიდი რეიტინგი, მე ძალიან მინდა რომ დაიწყო გადაღება და უყურებდე შენს ვიდეოებს, შენ და პანდას ხშირად გიყურები და დიდი თქონა რომ ამ ორზე და ჯერბექსზე განსაკუთრებით გადაიღო ვიდეო, ძალიან გაფასე და ძალიან გამხარდა თუ შენ ამას კითხულობ და პროფესიის ბერს გონატრები შენი ოპენინგები და თამაში გონატრება, იმედია დაიწყო გამგენის თამაშს, მადლობა ყურადღებისთვის, გუშხა. გენაცვალე ვოლკი ვოლკების, ანუ საბა აწერი აქ ზემოთ მგონი. ძალიან დიდი მადლობა ვოლკი.
ამ სიტყვებისთვის აუცილებლად, აუცილებლად ყველაფერს გადავდებ ბლოგს, როგორც იქნება პოსტ 99 იქნება, ყველაფერი იქნება, რა ვიცი, პანას რამდენად დავაბრუნებ, არ ვიცი, მაგრამ შევეცდები რომ ყველაფერი იყოს რა. და ესეთი სევდიანი მუსიკა შემოგთავაზა. დიახ. აქ საუნდია და სპროს და ვიდეოს რა. და რას უყურებენ ბავშვები და ჩემი საუნდია დევს. რა რა ხმებია და სხვადასხვა კადრებს ზადებს, სხვადასხვა ხმებს. ნუ ხდები, იდეას ხდები რა. მადლობა ტროვოქს. მადლობა ტროვოქს ედიტისთვის, მომეწონა კარგია. აბა შემდეგ მომდით ოფიციალურად რა. ვა დაჩი. თანამედროვე მეგობრებო და ძალიან მაგარი სალამი. ისტო. ოპა, ოპა, იმენ თითა ისტო. ეს რა? ო მომბა დაჭი. მოდი სალამით მეგობრებო. ვეგო იარი ჩემი მეგობარი და სახოროზე ცხოვრობს ნიკოლოზმა. თანამედროვე მეგობრებო ჩემს სახელია მომბა და ძალიან მაგარი ედიტია დაჩი, ძალიან მომეწონა ჩაკოცნე ბევრი. ხო და აუ ძალიან მომეწონა. მაგარი ედიტები გაქვთ ბიჭებო, საღო, ყველა სულგმესი მალობა. მოგესალმებით მეგობრებო. თანამედროვე მეგობრებო და მაგარი მიყვარს ეს საუნდი. მოგესალმებით. ეიცო. ოპა, ოპა, იმენ თითა ისტო. ეს რა? ოპა, მომბა დაჭი. ხო, კაი დრო იყო რა, მაგარი დრო იყო, რავი. მენა მაგარი დრო იყო ასწორებდა. აქ უკვე ვარჯიშობდი, აქ უკვე მეტყობოდა ცოტა. აქ მე და ნიკოლოზი, აუ ნიკოლოზი როგორ გაიზარდა რო იცოდეთ? ვაიმე, უკვე 6 წლის აყალაყია. ბარამაიცა ყარელია. ხო, ნიკოლოზსაც მოგიყვანთ ერთხელ ვიდეოში და გადავიღებ ნიკოლოზს ერთად ვიდეოებს. რენდომზე აღარ ელაპარაკებს რაღაცებს, უკვე აზერზე მოსულია. მე რო ვკითხავთ თუ ახსოვს ვიდეოს რო ვიღებდი, თქვენ მაგას იმენა ვიდეოში ვკითხავ რა. აი, აქ რა ხდება, აბა კიდე რაღაცა ედიტი ჩემს გამომწერებს მე და დრო ტიკტოკებზე. რეაქცია. ლუქსონა ძალიან მაგარი ედიტი მოხდა. მადლობა, მადლობა ლუქსონა. აი, ჯიმი არ დაავიწეს ე ლუქსონა. აუ, ვაკ რა, ეს ვინ არის ეს ბიჭი? აი, ეს ვინ არის ეს ბიჭი? ვინ არის? ვიცნობთ? დაწერო, ვიცი ვინ არის აეთად? არ ვიცი, მე არ ვიცი. კოჩა რატი? აუ, აი ხომ წავიდეთ ალბათ შენ ვიდეოს გადაღებს მე რომ დავგორჯიშოვი. ისეთ ხოძე ვარ. აქ ძალიან მაგრად ვიყავი. და საკაიფოდ ვიყავი. მოკლედ, დაგიბრუნდით ოფიციალურად. აკ. მეგობრებო, მე ხარ. რამდენი ედიტი გაკეთდა? საღოთ, მეფო, საღოთ. მოკლედ, დაგიბრუნდით ოფიციალურად. რა? დაგიბრუნდით ამ ძალიან მაგარი სიახლით. მე გვერდში ვარ. უკვე და always remote it. ჰოპას. გახსოვთ ამ საუნდს რო ადებდი ხოლმე? სტადიონზე ძალიან თოთ მომარაგოთ პოპკორნინდა და ინგოთ თქვენი ადგილი ხასი პირველ რიგში სანამ უშუალოდ დაიწყება თამაში მინდა გაგაცნოთ თამაშის წესები საურადი გაცნოთ თამაშის წესები თამაშის წესები არის ასეთი მოკლედ თამაშობთ თამაშის მომენტს არა ხო რავი რა კაია კაია ძალიან კაია ეს საუნდს რო ვადებდი ხოლმე ეს ვარ მახსოვს და მართლა არ მოგეთყოთ ხო და კაი პერიოდი იყო რა, ძალიან კაი იყო. ასწორებს. და კომენტარში ვიღაც უწერს რაღაც პონჩი მონგრალის დაბრუნებას გავდაოთ, სულდა თუ რა გავგიჟდი ხა რა მონგრალი. კაი, მადლობა, მადლობა. დაბრუნებით სამი წელს შევავრავო. მეგობრებო. რატი ნაუო. მოკლედ, დაგიბრუნდით, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოში და ეს არის დავანდებით. შემდეგ რიგით მეორე ვიდეო ოფიციალურად და რიგი დავწერო და დაგიბრუნდით როლოს შეიძლება ახალი ახლა პატარა ვარ და ისევ ეს ზედამაცვია და ეხლა შემომხედეთ, ანუ აი რა არის ეს? რა მოტკეცი? რა მოიმატე ასეთი რატი წონაში? დღეს შემოთავაზებთ სეზონ მეოთხეს გეიმპლეის პირველ ვიდეოს და კაი იყო, კაი იყო, მომეწონა, კარგი იყო და ესეთი რაღაც დააწერე დიდი არაფერი, მაგრამ იყოს გთხოვთ მოთაგეთ რატიო. არ დიდი არაფერი, რაც შემდეგ ძალიან ბევრს ნიშნავს მეგობარო და ძალიან დიდი მადლობა რომ დრო დახარჯა ამ ედიტისთვის. მადლობა ბიჭებო.
დიდი ვერაფერი გავაკეთე, მოდი შემდეგ კარი იქნება დამჯერეო. აა, დიდი ვერაფერი გავაკეთე, ბოდიში შემდეგ კარი იქნება. რა არის ამ ბოდიში? ტელეფონი დამიდოდა კომენტარი დამეწერა და ისაო რა ქვია. შეზღუდულია ხო ვიდეოზე კომენტარს დაწერავდა კომპიუტერიდან მაწერენებს კომენტარს. ну ხო კადრები ჩასვა რა. ძველი მოგონებების კადრები ჩასვა. მადლობა, მადლობა, მადლობა რატი გენაცვალე. მოკლედ მეგობრებო, ყველას, ყველას რატი მადლობა. ყველას უღრმესი მადლობა. აი ამ ედიტებისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის და მოუხოდოთ ბევრი ბევრი ლაიქები, იმიტომ რომ ლაიქები ლაიქი, ბევრი ლაიქი უდრის ვიდეოს მოხოდვას რა, ანუ ბევრი ნახვები, ბევრი რეკომენდაცია, ამიტომ ბევრი ლაიქი ძალიან გთხოვთ რა. გავიქეცი ახლა მე დარბაზში უნდა წავიდე და აი ის რა ხდება, ის რა ხდება, რატომ ახლა ესეთი მოტკეცილი, აი რატომ აქ ესეთი მოტკეცილი, ამიხსენით ვინმე, რატო აი. ხო ნუ მოკლედ წავედი ახლა და ხო რა მხილაო არ ჩემი ძალიან მეცინება, აი ძველ ვიდეოებს რო უყურებ და ახლა ჩემს რო უყურებ. აბა ხეთ აბა ხო წევ და არ დამანახოთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში რა. ესეც თქვენი უჩა. აბა კარგად იყავით და ჩაკოცნეთ ბევრი და გელოდებით ინსტაგრამზე. პაკა პაკა.